თბილისის სააპელაციო სასამართლოში საარჩევნო დავების განხილვა უკვე 22 საათზე მეტია გრძელდება. Თუმცა მტკიცებულებების გამოკვლევის პროცესი სულ ახლახან დაიწყო. მოსამართლეთა კოლეგია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისა და კოალიცია ჩემი ხმის სარჩელებს ერთიანად განიხილავს. Სარჩელები ძირითადად ხმის ფარულობის დარღვევას ეხება. Მოსამართლეთა კოლეგიის ერთ-ერთი წევრი დიმიტრი გრიტიშვილია. Მას არასამთავრობო ორგანიზაციები ეგრეთ წოდებული სასამართლო კლანის წევრად მოიხსენიებენ. ეს პროცესი უკვე აღარ ჩდება რაიმე სტანდარტებში, დარღვეულია ის ვადები, რაოდენშიც სასამართლოს უნდა ემსჯელა, მაგრამ ეს გამოიწვია იმან, რომ სასამართლომ ხელოვნურად გააერთიანა ყველა ეს საქმე, რომელიც სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ იყო შეტანილი, მათ შორის საია შეტანილი ჰქონდა 12 საქმე, ეს 12-ვე საქმე გააერთიანა, ეს საქმეები მასობრივად ეხება ყველა ტექნოლოგიური უბნის ბათილობას აღმოსავლეთ საქართველოში. ამ საქმეს მიუერთა სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების სხვა დავები, რომლებიც ასევე უბნების ბათილობასთან არის დაკავშირებული და ჯამში გამოვიდა, რომ 26 საქმის განხილვა მიმდინარეობს ერთ წარმოებად. ეს არის, რა თქმა უნდა, წარმოუდგენელია. 21 საათია უწყვეტად მიდის პროცესი და მხოლოდ ახსნა განმარტებებია ნათქვამი, ანუ ჩათვალეთ, რომ მხოლოდ პირველადი მოხსენებებია გაკეთებული, ეხლა უნდა გადავიდეთ მტკიცებულებათა კვლევაზე, შეკითხვებზე და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი 21 საათი უწყვეტი მთელი ღამის პროცესი აჩვენებს, რომ რეალურად აქ სამართალზე და საქმის სრულყოფილ გამოკვლევასა და შესწავლაზე საქმე არ დგას, იმიტომ რომ შეუძლებელია 21 საათი ნებისმიერი ადამიანი იყოს ფუნქციონალური.